ძველი აფიშები, ფოტოები და ჯაზი. საქართველოს კულტურის სამინისტროში ახალი არტ კაფე გაიხსნა. მისი შექმნის ინიციატორი თავად მინისტრია. კაფე ღია იქნება არტისტული საზოგადოებისათვის და მცირე საღამოებსაც უმასპინძლებს. კაფეში გამართება პრეზენტაციები, ასევე შემოქმედებითი ღონისძიებები. არტ კაფე კულტურის სამინისტროში საბჭოთა კავშირის დროინდელი ბუფეტის ტერიტორიაზე განთავსდა. აქიქო რაღაც საბჭოთა ტიპის გაუგებარი სასადილო, რომელიც არავის არ მოგწონდა და ავიღეთ და ცოტათი გადავაკეთეთ და ამ ტრანსფორმაციას ზეიმოთ დღეს. ხვალიდან ეს იქნება უბრალოდ შაბათიდან ყველა ხელოვანისთვის ღია შეეძლებათ მან შემოსვლა, აქ იქნება თავისუფალი ინტერნეტი და რა ვიცი, სტუმრის მოყვანა, წიგნის პრეზენტაცია, ვთქვათ ლექსის საკითხვა, ყველაფერი რაც მოსახერხებელია გააკეთო უფასოდ და შედარებით მკვდრო და კომფორტულ ადგილას შეიძლება გაკეთდეს აქაც, ასე რომ ყველას ვეპატიჟებით. ადგილს სრულიად შესანიშნავია ფაქტი, რაც ლაპარაკობთ, იგივე blow up, იგივე easy rider-ი და სახში მოხდა. ძალიან მოწონს. შესანიშნავია ადგილი ეს. დიდი შემოვნებით თუ ეგო დაპატიჟებთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო დაწესებულებაში ჩნდება ასეთი სივრცე. და სად თუ არა კულტურის სამინისტროში უნდა მომხდარიყო ეს? და აი ამის გამო ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ბატონ მინისტრს. აი ესეთი მშვენიერი სიმცირო შესთავაზა არტისტულ საზოგადოებას.